საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრებს აგრძელებს. ნათია თურნავა ამჯერად ქუთაისსა და იმერეთის მხარეში მცირე სასტუმროებისა და საოჯახო სასტუმრო სახლების მესაკუთრეებს შეხვდა. მინისტრისა და ბიზნეს სექტორის შეხვედრები საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივის ფარგლებში მიმდინარეობს. მას შემდეგ რა ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე დადგა ჩვენი ტურიზმის ინდუსტრია, მე პირადად მთელი ჩვენი გუნდი პრემიერ-მინისტრის დავალებით დავდივართ რეგიონებში და ვხვდებით განსაკუთრებით იმ ტურისტულ მიზიდულობის ადგილებში, ვისაც ყველაზე დიდი რისკი დაუდგა. სადაც ელოდებოდნენ წლის ბოლომდე ტურისტებს, მათ შორის 1 მილიონი რუსი ტურისტი უნდა ჩამოსულიყო და ეხლა დგას კითხვის ქვეშ მათი ჩამოსვლა. ძირითადად ახლა რომ დავაჯამოთ სხვადასხვა ქალაქში და სოფელში შეხვედრის შედეგები, სამი მიმართულებით ისმის მოთხოვნა და ჩვენ იმიტომ დავდივართ, რომ მოვისმინოთ ბიზნესის მოთხოვნები და ამაზე ავაწყოთ ჩვენი გეგმა. ერთი, ეს არის მოთხოვნა იმისა, რომ მოხდეს სტაბილიზაცია, იყოს მშვიდობა და ამის შესახებ კიდევ ერთხელ მესიჯი მივაწოდოთ მთელ სოფლიოს, რომ საქართველო იყო, არის და იქნება უსაფრთხო ადგილი ტურიზმისთვის. მეორე მიმართულება, როგორც თქვენ მზადეთ, ეს არის ფინანსური პრობლემები, რაც ბიზნესს დაუდგა, ეს არის ბანკის სესხები, ეს არის სხვადასხვა გადასახდელები, ეს არის ის შემოსავალი, რომელიც თვლიდნენ, რომ მიიღებდნენ ამ სეზონზე და შეიძლება ვერ მიიღონ ამ გართულებული ვითარების გამო. მესამე მიმართულება, რასაც ჩვენ ვისმენთ და ძალიან კაფიოდ გამოიკვეთა, რომ ბიზნესი ითხოვს, სასტუმროები ითხოვენ, ოჯახები ითხოვენ, რომ დივერსიფიკაციასთან ერთად და სხვა მიმართულებებზე მუშაობასთან ერთად გავაკეთოთ მაქსიმუმი იმისთვის, რომ მათ შორის რუსი ტურისტიც არ წავიდეს ქვეყნიდან და შევინარჩუნოთ ჩვენს ბაზარზე. აი ეს სამი მიმართულება არის ჩვენთვის დავალება, რომელიც ჩვენ მივიღეთ, ჩათვალეთ ტურიზმის ინდუსტრიიდან, მივიღეთ მცირე სასტუმროებისაგან, მივიღეთ ტუროპერატორებისაგან, მივიღეთ რიგითი ადამიანებისაგან, ვისაც ხვდები ქუთაისის ქუჩებში, ქობულეთის ქუჩებში, ბათუმში, თბილისში და ასე შემდეგ. ამ მიმართულებებით ჩვენ მუშაობთ. დღეს საღამოსაც გვექნება ამ თემაზე მსჯელობა პრემიერ-მინისტრთან, ხვალაც და ჩვენ უკვე იმ პირაში მზად ვიქნებით, რომ გარკვეული ღონისძიებებით დაუბრუნდეთ ინდუსტრიას. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ვიმყოფებით კერძო სექტორთან პირდაპირ კომუნიკაციაში. ეს იმის უკჭირდება, რომ ზუსტად გავზომოთ და გქონდეთ ხელშესახები ინფორმაცია, თუ რა ზარალი შეიქმნა ჩვენი კერძო სექტორისთვის. ერთია, რა გათვლები ჰქონდა და რა ზარალს ველოდებით, და მეორეა, დღეს და ამჟამად რაზე გვაქვს საუბარი. აქედან გამომდინარე, დედაქალაქში, ისევე როგორც აჭარაში, ქობულეთსა და ბათუმში, მათ შორის დღეს ვიმყოფებით იმერეთში, იმისთვის, რომ სწორედ გაგვეგო და შეგვეფასებინა ჩვენ სამწუხაროდ აქვთა ის ვითარება ფაქტობრივად გან ყველა რეგიონში ერთსა და იმას ვსაუბრობთ, რომ ჯავშნების გაუქმების ტენდენცია მაღალია, საკმაოდ მაღალია. გამოკვეთილია ბუნებრივია რუსეთის მოქალაქეების მიერ წინსწრებით გაკეთებული ჯავშნები, რომლებიც დღეს, გუშინ და რამდენიმე დღეა უკვე უქმდება. ჩვენთვის ბუნებრივია, უმნიშვნელოვანესია, რომ აღნიშნული ტენდენცია მინიმუმამდე იქნას დაყვანილი, იმისთვის, რომ ჩვენმა კერძო სექტორმა განაგრძოს ბიზნესის განვითარება და მათ არ ქონდეთ ბუნებრივია ფინანსური დანაკლისი, და ეს არის ის გეგმა, ეს არის ის ხედვა და მობილიზება, რომელსაც მთელი ჩვენი გუნდით ვთქვათ შემერთებით მუშაობთ. კერძო სექტორის, მათ შორის მცირე სასტუმროების მფლობელებმა შეხვედრაზე ისაუბრეს იმის შესახებ, თუ როგორ აისახა რუსეთის მხრიდან ფრენების აკრძალვა ტურისტულ ნაკადებსა და შესაბამისად მათ საქმიანობაზე. ამასთან ნათია თურნავა პირადად გაეცნო კერძო სექტორის ხედვას. სახელმწიფომ თუ რა დახმარება და მხარდაჭერა შეიძლება გაუწიოს მათ არსებული სიძნელეების დაძლევის პროცესში. უმეტესობა ჩემსასტუმროში რუსი ტურისტი არ არის. ქუთაისში რუსი ტურისტი უმეტესობა არ არის. ქუთაისში თბილისს არის, ბათუმში და აჭარის ზონაში უფრო რუსი ტურისტი აწევა. ჩვენთანაც შემოდიან რელიგიური ჯგუფები, შემოდის ისე ჩვეულებრივი ჯგუფები, შემოდის. იმ დღეს როცა ეს გამოცხადდა, იმ დღეს ყველა ჯავშანი გაუქმდა, სასტუმრო იყო ცარიელი. რა თქმა უნდა, არავის არ მოგწონს რუსი როგორც ოკუპანტი, ვის მოწონს ეს, რომ ჩვენი ქვეყანა დაპყრობილია, თითქმის გავინახევრა, მაგრამ რუსი როგორც ფული შემომტანი, რუსი როგორც ტურისტი, მე ვერ ვხედავ ამაში დანაშაულს. იქნებ ეს მოვალადად გამომაცხადო. აი ამ უბრალო საკითხი, რომელიც გაგვიუქმეს, ახლა და მილიონობით ზარალი მოგვადგა, ამის დალაგება მე მგონია შეუძლია ხელისუფლებას, თუ ურთიერთობას დაალაგებს რუსეთთან ამ კუთხით. რუსეთის პრეზიდენტის განცხადების შემდეგ 95% გაგვიუქმდა უკვე რუსეთის ჯავშანი, რომელიც იყო ივლისის და აგვისტოს თვეში. სექტემბერზე უკვე არ მოგვ საუბარი. ეს ძალიან დიდი დანაკლისია ჩვენი კომპანიისთვის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ვიღებთ ტურისტებს და შემდეგ ჩვენ ვამუშავებთ უკვე სასტუმროებს და მცირე საოჯახო სასტუმროებს. ასე რომ ჩვენი დანაკლისი მათი დანაკლისიც არის.
ერთ-ერთი დიდი ჯავშანი, რომელზეც შემიძლია აღნიშნო, ეს იყო ერთ-ერთი მსხვილესი ბანკი, ალფა ბანკის 150-კაციანი ჯავშანი, რომელიც უკვე მოლაპარაკება და შეთანხმებული იყო ყველაფერი და გაგუქვეს, რა თქმა უნდა, პრეზიდენტის განცხადების შემდეგ სახელმწიფო უწყობას არ აქვს უფლება, მისი პრეზიდენტის განცხადების შემდეგ ჩამოვიდნენ და ასე ვთქვათ, კონფერენცია ჩაატარონ და დაისვენონ პარალელურად საქართველოში. ასევე დიდი დანაკლისი ის იყო, რომ ჩვენ ძალიან ბევრ აპარტამენტებს და სასტუმროებთან გადახდილი ქონდა ბესახით, ასე რომ ვთქვათ, $50-100, ეს თანხა აბრუნდება და ესე ჩვენი ძალიან დიდი ტკივილი არის და ზარალია კომპანიის, ეს არ არის $100, $150 არის ძალიან დიდ თანხაზე საუბარი. ქალბატონმა მინისტრმა ისაუბრა, უფრო გამახვილებული არის, მე როგორც მივხვდი, მცირე და საშუალო ბიზნესზე და საოჯახო სასტუმროებზე, ხელს შეუწყობენ, რადგან მათ აქვთ თითქმის ყოველას ბანკიდან სესხი გამოტანილი, ისინი დაეხმარებიან პროცენტის შემცირებაში ან შეიძლება გადავადებაში, რაც ასე ვფიქრობ, ძალიან დიდი დახმარება იქნება მათთვის და მოხარული ვარ ამისი. ეს საოჯახო სასტუმროს ბიზნესი ავაწყეთ კრედიტით, ძალიან ბევრი პრობლემით, რომელიც ალბათ ყველა ჩვენთაგან ის ძალიან დიდი პრობლემა სასურველი იქნებოდა რაღაც საჭირო ზომების მიღება, რომ ეს ტურისტი შევინარჩუნოთ ბაზარზე და უსაფრთხო ქვეყნის იმიჯი კვლავ შევინარჩუნოთ. იმიტომ რომ, რა ვიცი, მე მარტო ჩემ სათქმელს არ გეუბნებით, ვამბობ, ძალიან ბევრი მეწარმისას, რომელიც არის ამ სფეროში დაკავებული. ივლისის მეორე ნახევრიდან თითქმის აგვისტოს ბოლომდე გაგვიუქმდა ხუთი ქვეყნიდან, ხუთი ქალაქიდან, ეს გახლდათ მოსკოვი, პეტერბურგი, ომსკი, ნოვოსიბირსკი. რაოდენობა შეგვიძლია თქვა? და პროცენტულად რამდენია? დაახლოებით 70%. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი საქართველოს ტურისტულ სექტორში არსებული გამოწვევების ფონზე კერძო სექტორის, მათ შორის მცირე სასტუმროების მფლობელებს უკვე რამდენჯერმე თბილისსა და აჭარაში შეხვდა. როგორც მინისტრმა აღნიშნა, ბიზნეს სექტორთან პირადი კომუნიკაცია მნიშვნელოვანია საერთო სურათის შეფასებისა და არსებული გამოწვევების და რეგულირების გეგმის დასახვის პროცესში. ნათია თურნავას ინფორმაციით, ეკონომიკის სამინისტრო კვირის ბოლოს საზოგადოებას ტურიზმის სექტორში არსებული პრობლემების დაძლევის საკუთარ პროგრამას გააცნობს.